რაღაცის თქმა მინდა და რაღაცის თქმა მინდა და ისეთი კარგი რაღაცა ერთად გამხდებით. გრძელდება შუადღის სურპრიზები და ჩვენს მეგობარ კომპანიებთან ერთად ძალიან დიდი მადლობა საკანცელარიო სახლს და გუდვილს მეტრომარტს და ბებე პლუს ჩვენი შემდეგი სიუჟეტის გმირების გულების გახარებისთვის. დავიწყებ მე ხა ისე პტირილს. დავიდა სიუჟეტი. 12 წლის სალომე და 10 წლის ლუკა ქობულაშვილები კახეთში სოფელ ილია წმინდაში ცხოვრობენ. აი აქ ცხოვრობ სოფლის ბოლოში. დედა 2 წლის წინ სიმსივნით დაიღუპათ. ახლა ცხოვრებას დედის გარეშე მამასთან ერთად აგრძელებენ. მამა მენახირეა. მისი სამუშაო დღე დილის 6 საათზე იწყება და საღამოს 6-ზე სრულდება. Мама делит адре мидис нахирши და მოდის საღამოთი 6-ისკენ. Да მე შემოდის საჭმოს აკეთებს და ჭამთ საჭმოს და მე ვიძინებთ. ეს სახლი არის გოიტაძიანი, სადაც мама ჩემი მუშაობს, ის იმ კაცის სახლი არის, ეს ჩემი სახლი არაა. ცირეწლოვან ასაკში უკვე გამოსცადეს, რას ნიშნავს საყვარელი ადამიანის დაკარგვა და ამ ტკივილთან ერთად ცხოვრება. 10 წლის ვიყავი, როცა დედა ცუდად გახდა და მე ვულიდი, სანამ გარდაიცვლებოდა. რაც დედა გარდაიცვალა, იმის მე ვარ დიასახლისი. სახლში საჭმელს ვაკეთებ, ვალაგებ, ქათმებს ვულიდ. მიუხედავად იმისა, რომ დედა ადრე დაკარგეს, ყველა მისი რჩევა დარიგება და სურვილი ახსოვთ. დედა ცუდად რომ იყო, მისი სურვილი იყო, რომ მე დარბაკას მიგვეხედა ერთმანეთისთვის და გვეზრუნა ერთმანეთისთვის და გვესწავლა კარგად და ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. ციან რომ წარმატების მისაღწევად კარგად უნდა ისწავლონ და არც შრომა ეზარებათ. ხშირად არ არის შუქი და ტელევიზორი გაფუჭებული გვაქვს და ჩვენ ვკითხულობთ წიგნს და ვხატავთ ხოლმე. სოფელ ილიაწმინდაში სკოლის გარდა ბავშვებს მხოლოდ ფეხბურთის და ცეკვის სწავლის შესაძლებლობა აქვთ. ლუკა ფეხბურთზე უკვე 3 წელია უფასოდ დადის. ცეკვის წრეკი ფასიანია. სალომე ცეკვაზე ვერ დადის. ჩემი ოცნება არის, რომ ვიარო ცეკვაზე. დაძმას პროფესია უკვე არჩეული აქვს. დიდი რო გავიზდები, მინდა რომ ბავშვთა ექიმი გამოვიდე, რადგან ბავშვები გადავარჩინო. რომ გავიზდები, მინდა ფეხბურთელი გამოვიდე და ვეტექიმი. ვეტექიმი იმიტომ მინდა გამოვიდე, რომ ძალიან მიყვარს ცხოველები. ჩემი ყველაზე დიდი ოცნება არის, რომ საკუთარი სახლი მქონდეს და ვცხოვრობდე საკუთარ სახლში. ბავშვების სევდიან თვალებში მაინც ჩანს იმედის ნაპერწკალი. ახალი წელი მოდის და ოცნებები ხდება. გუნდმა შენი ოცნება აგისრულა, ახალი წლიდან უკვე შეძლებ ცეკვაზე სიარულს. სალომეს და ლუკას გასაბედნიერებლად შეგვიძლია ყველა გავერთიანდეთ. მათ უკეთესი ცხოვრებისთვის კიდევ ბევრი რამ სჭირდებათ.
დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სიუჟეტის ნახვის მერე ჩვენი მაყურებელი და ჩვენც რა თქმა უნდა ყველა ერთად გავერთიანდებით, რომ რაც შეიძლება მეტი ბავშვი იყოს ბედნიერი ახალ წელს და არა მარტო ახალ წელს და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საკანცელარიო სახლს, ძალიან დიდი მადლობა გუდვილს, ძალიან დიდი მადლობა BB+ და ძალიან ძალიან დიდი მადლობა მეტრომარც იმისთვის, რომ აეს ბავშვებიც გასცეთ.